მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, შეკვეთა მივიღე და მოდი ერთად ვნახოთ თუ რა მივიღე. აი ესეთი ყუთით გამოიყურება ჩემი შეკვეთა, მე წინასწარ გავხსენი და ცელოფანი ამოვიღე, რომ ზედმეტი ხმაური არ გამოეწვია. მაშ ასე, ეს არის უნივერსალური სითხე, რომელიც გამოიყენება როგორც გასქურაზე, ასევე ქვაბების და ტაფების ძირებზე. შესანიშნავად იღებს ჩამჯდარ ცხიმებს, ასევე გამოიყენება ნებისმიერ ზედაპირზე, გამოიყენება ტანსაცმელზე, თეთრ ტანსაცმელს იდეალურად აქ აქათებს და იღებს ლაქებს. მე მაქვს გამოყენებული ასევე ფერად ტანსაცმელზე, ლაქა ამოიღო და შეუნარჩუნა პირვანდელი სახე, არც გაახუნა, არც დამიზიანა ფერადი ტანსაცმელი. ესენი არის კბილის ბიოლოგიურად სუფთა ჯაგრისები, რომელიც იდეალური საწმენდი საშუალება არის ჩვენი კბილებისთვის. ეს არის კბილის მათითრებელი ღრუბელი, რომელსაც საწმენდი მოჰყვება და ამაგრებ ღრუბელს და თითოეულ კბილს გაისუფთავებ და ათეთრებს. ეს არის ჩემი სიყვარული და ჩემი აღმოჩენა, შეკვეთებია ესენი, ნახშირის კბილის პასტები, რომელიც ძალიან მიყვარს, აი ძალიან. კიდევ რა გვაქვს? ესენი არის აი ესეთი საყვარელი ალოე ვერას მათითრებელი კბილის პასტები. ეს არის, ჩემო მეგობრებო, დახეთქილი ქუსლებისთვის ფეხის მაზი, რომელიც იდეალურად აშუშებს ნახეთქებს. ეს არის ჩემი საყვარელი პროდუქტი, შიის კარაქი, რომელიც აუცილებლად უნდა იყოს ყველას ოჯახში. დამხმარეა დიდების თუ პატარების. ეს არის აი ესეთი ტუჩსაცხი, მე მისვია. ოღონდ ჩემი სხვა ფერია და ეს სხვა ფერია. ნახეთ როგორი საყვარელი ფერია, მიუხედავად იმისა, რომ მატოვია, ტუჩს არ აშრობს, არა აქვს სიმშრალის შეგრძნება არ მაქვს, საერთოდ ისე მისვია მთელი დღე, ვერ ვგრძნობ მისვია თუ არ მისვია და დილით წასმული საღამომდე მისვია ხოლმე, არ არიდდება. მიირთვით ისე ამოვნეთ პომადა, ისევ ისე გესმევათ და დამრჩა სუნამო, ალფაზეტას სუნამო. ეს არის 15 მილიგრამიანი ქოვერში ჩასადები სუნამო და ეს არის 70.